მოგესალმები ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ტელეკომპანია სეზონი დღის შემაჯამებელი გადაცემით. ჩვენ ხედავთ, რომ რაც უფრო ახლოვდება 4 ოქტომბრის საარჩევნო ციებ-ცხელება, უფრო საარჩევნო ციებ-ცხელებას კი არ ეშინია ქართულ ხალხს. იმიტომ რომ არჩევნების რაღაც შედეგები ასე თუ ისე პრინციპში დიდად გამოსაცნობი და სამარჩიელოც არ არის, როგორ იქნება განვითარდება პროცესები, ყველა კარგად. ნებათაღელვა უფრო მაღლა ტემპერატურა იწევს 4 ოქტომბრის აი ამ დაგეგმილ ეგრეთ წოდებულ რევოლუციურ სცენართან დაკავშირებით. კარგად მოგეხსენებათ, რომ უკვე რა არის, ახლა დღეს 2 რიცხვია და ხვალ არა ზეგ 4 ოქტომბერი იქნება და უკვე რამდენიმე დღეში ჩვენ ველოდებით იმას, რომ საქართველოში რა პროცესები წავა, რა სცენარი დაიდგმევა. როცა დასავლეთის ელჩები ასე ღიად უპირისპირდებიან მთავრობას და მხარს უჭერენ ამას ნაც სექტანტებს, ყველაფერია მოსალოდნელი. Deep State-ის Deep Corpus-ი საქართველოში აკრედიტებული საელჩოების არადიპლომატიური საქმიანობის შესახებ ფილოსოფოსი ზაზა შათირიშვილი მორიგ ვრცელ განცხადებაში წერს. კონკრეტული ქვეყნის ელჩები კონკრეტული პოლიტიკური აქტივობით, რომ Deep State-ის დავალებას ასრულებენ, საქართველოს ლეგიტიმურ ხელისუფლებას ებრძვიან და რადიკალურ ოპოზიციას ასაზრდოებენ, ამის თქმის საშუალებას ფილოსოფოს კონკრეტული ფაქტები აძლევს. ჰოლანდიის ელჩად წოდებული მელინი არაკელიანი ფარულად შეხვდა ელენე ხოშტარიას საკუთარ საცხოვრებელ სახლში, თანაც მას შემდეგ, რაც ხოშტარიამ სისხლის სამართლის დანაშაული ჩაიდინა. გერმანიის ელჩად წოდებულმა პეტერ ფიშერმა ჯერ შეურაცხყოფელი წერილით მიმართა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს, რომელიც განცხადებაში მხოლოდ გვარით მოიხსენია, რაც დიპლომატიური ეთიკის უხეში დარღვევა, ხოლო შემდეგ საკუთარ მინისტრთან ერთად დემოკრატია და ადამიანის უფლებები დაგვიწუნა. ბრიტანეთის საელჩოში ასევე ფარულად იმყოფებოდნენ რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები გიგა ბოკერია და გია ბარამიძე, რაც შემთხვევით გახდა ცნობილი საზოგადოებისთვის. თუმცა საელჩოდან გამოსულმა ბარამიძემ არ დამალა, რომ ბრიტანელებს Deep State-ის ფილიალში, იგივე საელჩოს შენობაში 4 ოქტომბერს დაგეგმილ საპროტესტო აქციაზე ესაუბრა. ევროკავშირის ელჩად წოდებულმა პაվել ხერჩინსკიმ უკვე მერამდენედ დააფინანსა და იპარტნიორა ადამიანთან, რომელიც ამართლებს პოლიტიკურ მკვლელობას, ცინიკურად საუბრობს ადამიანის გარდაცვალებაზე და წარმოადგენს NGO-ს, რომელიც გამუდმებით თესავს სიძულვილს, ხოლო ხალხს ლეგიტიმური ხელისუფლების დამხობისკენ მოუწოდებს. ზაზა შათირიშვილი პარალელს ავლებს სხვა ქვეყნების საელჩოებთან, მათ შორისაა უნგრეთი, სლოვაკეთი და ჩინეთი. ამ ქვეყნების დიპლომატები ზედმიწევნით იცავენ ვენის კონვენციას, მაშინ როცა აქტივისტად ქცეული ზოგიერთი ელჩი ქვეყნებს შორის პარტნიორული ურთიერთობის ნაცვლად Deep State-ის ინტერესებს იცავს. შესაბამისად, სრულ თანხმედრაშია რადიკალურ ოპოზიციასთანაც. ფიშერი, არაკელიანი, ჰერჩინსკი, უორდი და კიდევ რამდენიმე ეგრეთ წოდებული დიპლომატი პირდაპირ Deep State-ის აგენტები არიან. მათი ანტიქართული ქმედება ერთ-ერთი ემთხვევა პასპორტით ქართველი ოპოზიციის წარმომადგენელთა ქმედებებს, რადგან დავალებებს ერთი ცენტრიდან Deep State-ისგან იღებენ. Deep State-ის დავალებები კი უცვლელია, ძალადობისა და რადიკალიზმის წახალისება, საზოგადოებაში შუღლის გაღვივება და არეულობის გზით ხელისუფლებაში საკუთარი აგენტურის მოყვანა. ევროკავშირის ქვეყნებს, რომ Deep State-ი მართავს ფილოსოფოსისთვის, ამის საუკეთესო დასტური კონკრეტული ელჩების ქმედებებია. ამ ელჩების გამოცვლას მათ გაძევებას არანაირი აზრი არ აქვს, როდესაც მისი დამნიშნავი მთავრობა, ქვეყანა, რომელსაც ისინი წარმოადგენენ, მთლიანად Deep State-ის მიერ მართულია. ერთ ელჩს მეორე შეცვლის, ან ისეთივე აგენტი, ან კიდევ უფრო უარესი. საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ დიახ, ელჩები თავხედები არიან, მაგრამ კიდევ უფრო თავხედები არიან მათი პატრონები, ხოლო ელჩები ანარეკლია მათი მთავრობების. საბოლოოდ კი ყველა ერთად აჩვენებს, თუ რა მძიმე დღეშია ევროპული ბიუროკრატია. ევრობიუროკრატების ანტიქართული მცდელობები, რომ მომავალშიც უშედეგო იქნება, ამის გარანტი საქართველოს ხელისუფლების გონივრული პოლიტიკაა. როდესაც ხალხი შეძლებს და გაათავისუფლებს საკუთარ ქვეყნებს Deep State-ის მარწუხებისგან, მათ ბოდიში ექნებათ მოსახდელი ქართველი ხალხის წინაშე, ხოლო ჩვენ ბოლომდე პირნათელი ვიქნებით. სცენარი პრინციპში ვიცით, აპირებენ შეკრებას, გამოცხადებას, რომ სახალხო კრება რაღაცა შეიკრიბა, ლეგიტიმაციის მიცემას ამ ყველაფრისთვის და რაღაცა გარკვეული აქტივობები იქნება დაგეგმილი. სიტყვა მშვიდობას ამოფარებულების რეალური მიზნის მხილებას მათივე თანამოაზრეები განაგრძობენ. არჩევნების გვერდის სავლით ხელისუფლებაში მოსვლის მსურველებისთვის სანუკვარი მიზნის მიღწევის ერთადერთი გზა პროცესების ესკალაციაზე გადის. მეტიც დედაქალაქში სამხედრო სპეცოპერაციების ინსცენირებაზეც კი ფიქრობენ.
4-ში უნდა შევიკრიბოთ და ისეთი სიურპრიზი უნდა შევთავაზოთ, როგორც ჩაუტარეს უკრაინელებმა აბლაბუდის სახით. სატელევიზიო ეთერიდან თუ სოციალურ ქსელებში აქტივისტები ინსტრუქციებს უკვე ღიად გასცემენ. რუსთაველის გამზირს ბრძოლის ველად საკუთარ თავებს კი მიბრძოლებად ნათლავენ. რეალურად მათ ყველაზე კარგად მათივე ბრძოლის სტრატეგია აფასებს. არ დაკავდეთ წინა დღეებში სექსით. ენერგია 4 ოქტომბერს დასაგროვებელი და საჭირო. სპორტსმენებს შეჯიბრის წინ აკრძალული აქვთ სექსი. ჩვენ ჯარისკაცებმაც ავიკრძალოთ. გოგოებო, წინა რიგებში არ ვდგავართ ჩვენ. ქართველ მებრძოლ კაცებს ვუთმობთ ასპარეს. ამისთვის ჩამოვიდნენ სხვადასხვა კონტინენტებიდან, ამისთვის ჩამოდიან სხვადასხვა რეგიონებიდან და ქალაქებიდან და ამისთვის გამოდიან თბილისიდანაც მებრძოლი ბიჭები. 4 ოქტომბერი არის ქართული ხალხის გამარჯვების დღე. უნდა ვიყოთ უპროცედურო ბევრი. ამის სურვილი აქვთ, თუმცა როგორც ჩანს, ფსონს მასშტაბზე ვერ დებენ. ამიტომ ლიდერები რიგითებს ხაბეიშვილის წარუმატებელ ტაქტიკას აგრძელებინებენ. ფულის სანაცვლოდ სამართალდამცველების გადმობირების იდეას კვლავ ართმობენ, თუმცა მოღალატე ვერ იპოვეს. $200,000 მიიღებს ძალოვანი უწყების ყველა თანამშრომელი, რომელიც 4 ოქტომბერს დაიცავს ქართული საზოგადოების ინტერესებს. რიგითები ინსტრუქციებს ღიად გასცემენ. ბურჭულაძე ზოდელავას დუეტი კი ინსტრუქციებს პირადად ბაჩუ ახალაიასგან იღებს. ამის შესახებ ინფორმაციას რუსთავი 2 ავრცელებს. კადრები 26 სექტემბრით თარიღდება. ბურჭულაძე ახალაიასთან კავშირს ნათესაური ურთიერთობით ხსნის, თუმცა მისგან დავალებების მიღებას არ უარყოფს. ერთია ცრუ აღქმების შექმნის მცდელობა და მეორეა რეალობა. მართლ გუნდში დარწმუნებულები არიან, რომ ხელისუფლების ძალადობრივი გზით შეცვლის მსურველებს იმედი კიდევ ერთხელ გაუცრუβდებათ. აქციის ორგანიზატორებსა თუ მონაწილეებს ურჩევენ პატივისცენ, ქვეყნის კანონმდებლობას წინააღმდეგ შემთხვევაში ძალოვანი უწყებების რეაგირება შესაბამისი იქნება. ღირებულებების პოლიტიკური ინტრიგებით ჩანაცვლება, ასე აღწერს ქვეყნის პირველი კანონმდებელი ბრიუსელში არსებულ მდგომარეობას. არგუმენტად ევროკომისიის სპიკერისა და მსჯავრდებული სააკაშვილის განცხადებებს იშველიებს. ანიტა ჰიპერის სააკაშვილის პარტიის მიერ დაანონსებულ აქციას სოლიდარობას უცხადებს. ასეთ სავალალო რეალობამდე მიიყვანა ევროკავშირი ბრიუსელის მიერ ღირებულებების პოლიტიკური ინტრიგებით ჩანაცვლება. ბრიუსელი უნდა დაუბრუნდეს დემოკრატიის კანონის უზენაესობისა და სუვერენიტეტის პატივისცემას, როგორც წესებზე დაფუძნებული საერთაშორისო წესრიგის ქვაკუთხედს. პროცესების რადიკალიზაციის მსურველებს საზოგადოების მხარდაჭერის იმედი აქვთ. არადა წარსული გამოცდილებით ქართულმა ხალხმა მათ რადიკალურ პოლიტიკას უარი არაერთხელ უთხრა. რამდენად გამოუვათ მათ ეს თავიანთი ავანტიურა, ამას გვიჩვენებს ჩვენ აი ეს დღეები, რასაც ჩვენ შევხედავთ და დავაკვირდებით და პრინციპში რეალურად რო თქვათ, არავითარი შანსი არ აქვს, იმიტომ რომ მოსახლეობა არ უჭერს ხარს, უბრალოდ რამდენად შვიდობიანად იქნება, რამდენად შვიდობიანად ჩაივლის ეს ყველაფერი აი ეს არის გასარკვევი, თორე მათ ეხლა იმის ძალა ნამდვილად არ შესწევთ, რომ საქართველოში მორიგი სახელმწიფო გადატრიალება მოაწყვეს, როგორც ეს გააკეთეს 90-იანებში და 2003-ში. დღეს ჩვენ ამ თემებზე გვეყოლება სტუმარი, რომელიც კარგახანია აღარ ყოფილა ჩვენთან ეთერში, ანალიტიკოსი, ექსპერტი, ქალბატონი მაია ნიკოლაიშვილი გვეყოლება სტუმრად. მოგესალმებით, ქალბატონო მაია. მოგესალმებით, ნიკოლოზ, თქვენ და თქვენ მაყურებელს. მადლობა მოწვევისთვის. გაიხარეთ. ქალბატონო მაია, აი თქვენ როგორ შეაფასებდით იმ პროცესებს, რომელიც ვითარდება ქვეყანაში და აი რას ელოდებით თქვენ პირადად 4 ოქტომბერს, რამდენად მშვიდობიანად ჩაივლის ეს დღე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახლა არჩევნებზე კი არ ფიქრობს უფრო, იმიტომ რომ არჩევნების შედეგები ასე თუ ისე პრინციპში გარკვეულია და დიდი ის ახლა გამოსაცნობი არც არაფერია და უბრალოდ აქ მთელი გარკვეული დატვირთვა ამ დღეს სხვა რამის გამბობს. აი თქვენ რას ელით პირადად როგორ წარიმართება ეს პროცესი? ბანიკოს აბსოლუტურად გეთანხმებით, ახლა გამოსაცნობი აქ არაფერი არ არის. ოპოზიცია რეალურად საქართველოში პოლიტიკური ოპოზიცია არ არსებობს. არსებობს გარკვეული ჯგუფები, თან ძალიან დიდი ხანია. ლამის უკვე შვილები ნამდვილად პოლიტიკაში მოიყვანეს. იმდენი წელია უკვე ერთი და იგივე ხალხი ტრიალებს ამ ქართულ პოლიტიკაში, რომ შვილები ხომ მოიყვანეს, მალე შვილიშვილებს მოესწრებიან, მე მგონი პოლიტიკაში და იმათ მოიყვანენ.
ამიტომ აქ ხოგენად პოლიტიკურ ოპოზიციაზე საუბარი არ არის. არჩევნები მართალი გითხრათ, ხა ჩემთვის ძალიან უინტერესოა, იმიტომ რომ რეალური ალტერნატივა არ არსებობს, ძალთა ბალანსი აბსოლუტურად დარღვეულია, იმიტომ პოლიტიკური ოპოზიცია არ არსებობს. მაგრამ არსებობს მავნებლების მთელი კასტა, რომელიც ჩამოყალიბდა და იმის მაგივრად, რომ ხა დღეს ბიძინა ივანიშვილმა მოგილოცა 13 წელი გასულა უკვე და ნახეთ იმის მაგივრად, რომ აი მავნებლების კასტა, მთელი კასტა რაღაცნაირად დასუსტებულიყო და მოშორებულიყო ქართულ პოლიტიკას, არა დღეს ჩვენ ფაქტიურად საკმაოდ ისე აი ჩამოყალიბებული ყავს და აქ უკვე მართლა შვილები შემოვიდნენ, უკვე ახალი თაობა შემოვიდა. ამ 13 წლის მანძილზე ამ ადამიანებს, ამ მავნებლებს დაემატა ახალი თაობა. და ამ ახალმა თაობამ უკვე ისე გაიდგა ფესვი, ხო ხედავთ, მთელი ქსელები არის შექმნილი. თუ დაუშვათ კმარა გვახსოვდა ჩვენ და კმარა იყო ახალგაზრდული რაღაც სეგმენტი, დღეს ხედავთ, რომ ეს სეგმენტი საკმაოდ არის გაზრდილი. და თუ დაუშვათ მაშინ ვფიქრობდით და იჩვეული ვიყავით იმას, რომ საქართველოში ლიდერი წყვეტდა ყველაფერს, ანუ ოპოზიციის ლიდერი იყო გადამწყვეტი და ამ შემთხვევაში სააკაშვილი იყო ასეთი ფიგურა, დღეს ხედავთ, რომ სულაც არ არის ლიდერი საჭირო, იმიტომ რომ ყველა ლიდერი პოლიტიკურად თავმოჭრელია, ხო? აქედან გამომდინარე, პოლიტიკურად საინტერესო არჩევნები არ არის. მართალი გითხრათ, მე პირადად, არა, არჩევნების მოახლოება ძალიან მაღიწიანებს. ჩემთვის ეს ნეგატივად იქცა და ძალიან ბევრი ადამიანისთვის. იმიტომ რომ ვიცით, რომ ჩვენ ამით შედეგს რეალურს არ მივიღებთ, მაგრამ ჯახირობს ეს ხალხი. ნერვებს ვიგლიჯავთ ჩვენ, მერე დარბიან, შეშლილებივი დარბიან, გამოდი ღრიალი, ქალაქი ირევა, უკვე წინასწარ ვამბობთ, რომ 4-ის მერე მისვლა-მოსვლა. აი, თქვათ, გამოდი ჩემთან, მან როგორ გამოვიდა, ხო, მან ვერ გამოხვალ. და მივეჩვიეთ ამ არანორმალურ რეჟიმს, იცით? და წარმოიდგინეთ, მე იმაზე ვბრაზობ, რომ ჩვენ ამაზე პროტესტი არ აგვაქვს. და ჩვენ ვერ შევძელით ის, რომ მოგვეთხოვა, რომ ეს უნდა აღკვეთილიყო. და კიდე მორჩილად ველოდებით იმას, რომ 4-ის მერე შეშლილები და შლეგები ირბენენ ქუჩაში. ეს არ არის ნორმალური პროცესი, იცით? არჩევნებთან სამას საერთოდ არაფერი არ აქვს საერთოდ, მაგრამ ყველაზე ცუდი ის არის, რომ ჩვენ გვპირდებიან უკვე მერამდენეთ, არადა სისხლის სამართლის კოდექსში აი ამ დაგეგმვაზე, დანაშაული სახელმწიფო გადატრიალების მცდელობაზე მუხლია. ეს მე შემეხო პირადად. შემეხო ისე, რომ არც დამსიზრებია მე მსგავსი რამ, ხომ? მაგრამ მცდელობაზე. ანუ ის რომ დაიგეგმა და ვიღაც დაეთანხმა, რა, ამაზე ხალხმა ციხე მოიხადა. და მერე მოხდა რეაბილიტაცია ჩვენი, მაგრამ ანუ თუ ამ ხალხისთვის იგივე კოდექსი არ მუშაობს? მე მესმის ეკონომიკური დანაშაულების ბუმი არის ეხლა და ამ დაჭერების ბუმია, მაგრამ როგორ ხალხი, რომელიც სახელმწიფო გადატრიალებას გიანონსებს ყოველ წუთში და ნერვებზე თამაშობს, როგორც ინსტრუმენტზე, ამაზე არაფერი არ არის, იცით? აი ვერ გავიგე შეუსაბამობა. და ხო გეუბნებით, მე მაგალითად უკვე არჩევნების სიტყვის გაგონებაზე უბრალოდ ნერვები მეშლება, რა მართალი გითხრათ? არც საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა, როდესაც არჩევნების დღეს ხალხი ანონსებს სახელმწიფო გადატრიალებას. ანუ პარტიები იმისთვის კი არ ემზადებიან, რომ არჩევნებში მივიღოთ. არა, უკვე წინასწარ აანონსებენ, რომ ჩვენ ვიცით რა არაფერი არ იქნება და მივდივართ, თან ვერასდროს ვერ აკეთებენ ამ გადატრიალებას, ბოლო წლებზე ვლაქვთ. და მაინც იმაშვებიან, რა ქვია, რაღაცნაირად ცდილობენ ამას. იცით რაშია საქმე, შიგნით ვინც არის, ამათ უნარი არ აქვს, რა თქმა უნდა, იმის არა თუ გადატრიალებს, აი გადატრიალება, აი ვთქვათ რა, ნებისმიერი არეულობა. ხელისუფლება ღმერთმა დაიფაროს. აი ამ ცალტვინ ახალს რო ჩაუვარდეს. ეხლა იქ ვნახე ერთი ბელგიაში მიწასყურს ადებდა, რომ რევოლუცია მოდისო. და იმას ვერ ხვდება, რომ ის ნატრის ხეში, ის ტიპაჟი არა, ის არის ის არ არის ჯანმრთელი ადამიანი. ანუ აი არა ჯანსაღი ფსიქიკის ადამიანები. ღმერთმა დაიფაროს, ამათ რო კიდე ერთხელ ჩაუვარდეთ. მაშინ სააკაშვილი ერთი იყო შლეგი, ხო? და ნუ ახლა ვერდით ყავდა მეტნაკლებად. მაგრამ ეს მთელი კასტა არის, მთელი ჩამოყალიბდა. ფაქტურად ადამიანების, რომლებიც ამ ქვეყანას არ არიან, საერთოდ ამ
გონზე არ არიან რა ხდება ამ ქვეყანაში. საერთოდ რეალობას მოწყვეტილი ადამიანები. და თქვენ წარმოიდგინეთ ესეთ ადამიანებს აქვს პრეტენზია და არავინ არ ეუბნება რომ თქვენ ხართ სამკურნალოები და არათუ პოლიტიკაში თქვენ იყოფ ნარჩენები, არამედ თქვენ ხართ ფსიქიურად დაავადებულები. რატო არ შემოდის ფსიქიკური, აი მართვის მოწმობას თუ ჭირდება ფსიქიკური მდგომარეობის შემოწმება, რატო არ ჭირდება პოლიტიკაში შემოსვლელ ადამიანს? აი ვინმე მეს ამისა, ჩვენ რატო ტოვებთ აი ამ ღია ამ ლაქებს, რომლის მეშვეობითაც ადამიანებს საშუალება ეძლევათ უცხოეთში, ანუ გარედან მართონ აი ესეთი მარიონეტები, შლეგები, ცალტვინა ადამიანები და აგვიწეწონ ცხოვრება, ქვეყანა და ბოლო-ბოლოს შემოდგომა შემზულდა უკვე, ნო? ადრე თუ შემოდგომა იყო ყველაზე ისეთი ტკბი და თბილი პერიოდი, გეფიცებით მეჯავრება უკვე შემოდგომა რა. იმიტომ რომ ყველა შემოდგომას არჩევნებია. ყველა არჩევნების მერე რაღაც არეულობა არის და ნერვების გლეჯა არის და ნუ დავიღალეთ. შემოდგომა კი არა, რუსთაველზე ვიცხოვრობს, იმათ არაფერი არც უხარიათ. ეხა გადაკეტილია მთელი ეს რუსთაველი, ვერ მიდიან სახლში, ვიღაცა 60-70 ბოდიში რაღაცა გაუკომპარტებული ადამიანების გამო. კი, გეთანხმებით და იცით, ეს დაშვება, რომ ამ ადამიანებს ნებას აძლევენ, რომ მათიარონ, არა, ეს თავისთავად სერიოზულად უნდა, აი, იცით რა არის ხელისუფლებასთან, რომ შეიძლებოდეს დიალოგი, აი, ნამდვილი დიალოგი. კითხავდი, რატომ არის ეს, რატომ არ შეგიძლიათ ამის აღკვეთა? არ შეგიძლიათ ჩვენი სამოქალაქო უფლებების დაცვა? აბა რისთვის არის სახელმწიფო? სახელმწიფოს ფუნქცია ხომ ეს არის? სიმშვიდის და სამოქალაქო უფლებების დაცვა, თუნდაც იქ მცხოვრებლების, ხო? ეს, მაგრამ ვერ ელაპარაკები ამას, ვერ ელაპარაკები, ვერ ამბობ, იმიტომ რომ ხმას ამოიღებ, აი ის შეშლილი ხალხი ხეირობს, აი ამ ნებისმიერი პრეტენზიით, რომელსაც იტყვი. პირში გაქვს წყალი ჩაგუბებული და შენი უფლებები მართლა ირღვევა ყოველ ნაბიჯზე, აი თუნდაც ამ გადაადგილების წასვლა, მოსვლა, ხო? მე ვთქვა ტრანსპორტიერას სადღაც წასასვლელი ხარ, საქმე გაქვს, ვაკეში გენახათ რა მდგომარეობა, ვერ გახვიდოდი, ვერ გამოხვიდოდი, ხო? ან ვიღაცა შეშლილი შემოგივარდებოდა მანქანაში, ტაქსში თუ იჯექი. ეს არ შეიძლება, ნუ ეს სახელმწიფო ამას არ უნდა ითმენდეს და არ უნდა აბედინებდეს, ხო? ბატონებია, ეს ერთი თემა, რომ აი არჩევნების რაც ახლავს ეს პროცესი, ეს შემოვიდა კიდე რაღაც ახალი, ესე იგი, მიმდინარეობა ამ სექტანტების მიერ. ეს მივარდნები, როდესაც დაინახავენ მაგალითად მათთვის არასასურველ პოლიტიკურ ფიგურას. აი მაგალითად ზის კაცი რესტორანში. იმ დღეს ეხა დიდათ ამ რუხაძის ადვოკატიც არა ვარ იმედის პრობლემის, მაგრამ მივიდა კაცი სტუმრებთან ერთად მიირთმევდა რაღაცა გარკვეულ კერძებს, ხო? მივარდა ეს ვიღაცა სულელი ქალი, დაუწყო ლანძღვა. მივიდა რაღაცას ყიდულობდა. მე ვფიქრობ, ეს უნდა იყოს ადმინისტრაციული კი არა, ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული. Hello. May I steal just 1 minute of your attention, please? I'm sorry to intrude. I just want to make sure as a Georgian citizen that you learn this and you get to know the person that you're dining with. This man is the director of the main propaganda media channel. You too. Okay, good. All this, for you. all of us are like-minded people. Would you like to drink something? No. How about the glass? How about the glass? I'm What about the glass? just still gonna say. And I'm a British citizen, and we're having a private event. Okay. Yeah. I'm just gonna. You can join us if you want to. And political, so I suggest You can join us. kindly. If you look at the pictures, Yeah. We know we've seen this picture very many times. while this was happening on the main avenue, Yes, my TV he station was shut down showing by the lies. He Would was. you like some chacha? I can chacha. No, thank you. It's okay. No, I'm trying to explain in a They're very paid for this. civilized manner. They're making Yes, money. sure I am. They're making money. Where are you working? Where do you work? Are you paid I'm a for it? volunteer. ეხა იმ დღეს იმ მარიამ ლაშხიზე რომ მიუვარდნენ ადმინისტრაციული წესით კი არა რო ეწოდინება რომ ციხესში წავა 5 წელი აღარ გააკეთებს კაცო მე ვერ გავიგე შენ ესე იგი ვიღაცის გამო ქუჩაში ვერ უნდა ესე იგი სექსუალური უმცირესობების უფლებები უფრო მეტად არის დაცული ქვეყანაში ვიდრე ეხა ეგ სექსუალური უმცირესობის წარმომადგენლებს რო ეგრე გაუკეთო რომ მიხვიდე ხო გაგაციმბირებენ იმ წუთას ან ქალის მიმართ ეს ქალთა გენდერი და რაღაცა რო აქვს კიდე შემოტანილი ეს უაზრო ფემინისტური რაღაცეები
ადევნების მუხლს წაგიყენებენ და ესე იგი პოლიტიკური მივა ვიღაცა როგორც გინდა იმას იზამს და რაღაცა ადმინისტრაციული ჯარიმა და ისა და იმას უღირს იმას გადაიხდის იმპულს ან ჩაჯდება 3-4 დღე კიდე ხო თუ რაც არის ხო აი ეს რატო არ არის ამაზე ვერ გავიგე არა იქ თავის იმაში ვარსკვლავები ემატება ამითი მისი ავტორიტეტი მაღლდება თავის სექტაში ხო თავის აიქ შეშლილებში შლეგებში ხო ეს უკვე კაი ტიპი ხდება რომ აი ნახეთ რა გააკეთა იმას მიუვარდა შეშლილი ჩვენ რო შეშლილად მიგვაჩნია იქ ეს გმირობა არის იმიტომ რომ მეტი გმირობა მაგენმა არიციან ხო საიდან დაიცოდე რაც უფრო უზდელია რაც უფრო ბინძური გამოთქმებია მით უფრო ავტორიტეტულია თავის იმ სექტარში არ ვიცი რადგან ნიკოლას არ ვიცი ხო გეუბნებით მახსოვს აი ბევრი რო იცოდეთ ამ ქვეყნიდან იმიტომ მიდის იმ გაჭირვება და იმ აი ამ საგიჟეთის გამო იმიტომ რომ ადამიანებს უკვე არასტაბილურ ქვეყანაში ცხოვრება აღარ შეუძლიათ ხო ეხლა მე ვერ გავიგე ხა როგორ შეიძლება რომ სიტყვაზე აი ლაშა ტალახაძე რომელსაც სიხარულის მეტი არაფერი არ უჩუქებია ქართველი ხალხისთვის კაცი არის გზის ოლიმპიური ჩემპიონი და ვიღაცა გოგონა მივიდა და ცეცხლი ოლიგარქიას და რაღაცა დაუწყო ყვირილი ამას ამ კაცო და ერთი რო ხელი მოუქნიოს ბოდიში და გააბრტყელებს ომის იმასავით და ესე იგი რა ვიცი არაფერი არ არსებობს ამ ქვეყანაზე რამე არ არსებობს რომ რაღაც მაგრამ იცით რა არის შიში შეიქმს სიყვარულსაო თუ არ იქნა პასუხისგებაში მიცემული ამ მსგავსი ქმედებების გამო ეს არ გაჩერდება ეს ყველაფერი ნიკოლას აი იცით რა არის ურთიერთობები არსებობს ვერტიკალური ჰორიზონტალური ხო ჰორიზონტალური არის მე შენ ჩვენ აი ერთ სიტყვაზე როცა ვოპერირებთ და ვურთიერთობთ არის ვერტიკალური ურთიერთობები ავტორიტეტების მიმართ, უფროსის მიმართ, თქვათ, უფროსი ქალბატონის მიმართ, ქალის კი არა, ქალბატონის მიმართ, აი დედის, მამის და ასე შემდეგ, ეს უფრო ვერტიკალური. აი ჩვენთან ეს მოიშალა, ნახეთ, აი ზუსტად ეს დაიწყო, აი ამას დაარტყა და იმიტომ არის, რომ ავტორიტეტი არაფერი არ არის. პირიქით, რაც უფრო მეტად დაამცირებს, უფრო მეტი კაი ტიპია იმ შეშლილებში, ხო ვერტიკალური ურთიერთობები არის არათუ აი იცით როდესაც ადგილი არ უნდა დაუთმო უფროსო აი ამით რომ დაიწყო აი დაიწყო ამის ღვევა და ჩვენ ერთ რაღაცას ვერ ხვდებით რომ ჩვენს გარშემო ყველა ქვეყანაში აი ჩვენს გარშემო ქვეყნებით სადაც არის ყველგან არის ეს ურთიერთობები შენარჩუნებული სამარცხვინოდ გვაქვს ჩვენ სამარცხვინოდ დღეს შეიძლება შედიოდე რაღაც დაწესებულად კარებში გადიოდე და ქალს დაგეჯახოს კაცი და გაგასწროს რა და ქალმა უნდა დაუთმო ამ მსგავს ვერ ნახავთ სომხეთში აზერბაიჯანში თურქეთში იმიტომ რომ იქ შენ ნუ ახლა ჩრდილო კავკასიაში არ ვაბობ იქ უფროსის მიმართ არის ურთიერთობა შეშენარჩ ქალის მიმართ აი ჩვენ ეს გმირობა უკციეს აი ამ ხალხს რომ თუ ქალია მე რა რო ქალია ქალი ქალი ვინ არის და რა არის და ქალი კაცი გენდერი ნუ საერთოდ წაიშალა ყველაფერი უფროსი უმცროსი სულ ერთია და ამიტომ აი შეურაცხყოფა ავტორიტეტების მიმართაც ზუსტად იგივე არის იცით არავინ არ უფრთხილდება იმას რომ ეს ადამიანი ავტორიტეტია და მოდი რა შევინარჩუნოთ ეს ლამაზად შევინარჩუნოთ მისი სახელი სხვა კიდე მრავალი რაღაც ხდება რომელიც ავტორიტეტებს აი ესე პირდაპირ ხაზს უსვავს არადა ეს ყველაფერი ჩვენ საზოგადოებას ურტყავს ეს ძალიან ცუდი რამ არის როგორ გითხრათ დაჭადი კი არა ნუ აი არ ვიცი ხა ისინი ახალისებას აკეთებენ ამისას ჩვენ ამისა წინამდებოდ არაფერს არ ვაკეთებთ აბსოლუტურად არაფერს არ ვაკეთებთ თუ ნახულობთ აბა გადაცემებს სადაც ადრე იყო ხოლმე გადაცემები თქვა ადამიანი რომლის ცხოვრება სამაგალითო შეიძლება იყოს სადმე გინახავთ ეს აღარ არის ერთადერთი რა თქმა უნდა არის ნიჭიერი მუსიკოსებზე, ხელოვნების მუშაკებზე, მაგრამ მეცნიერზე სადმე გინახავთ აღარ არის რა უკვე მე არ ვიცი ხა შეიძლება საზოგადოებრივზე არის, იმას ძალიან იშვიათად უყურებ, ვერ გეტყვით. მაგრამ ყოველ შემთხვევაში იქ სადაც თქვა თოქ-შოუა და ადამიანი ძალიან იშვიათად რომ პოპულარიზება ხდებოდეს აი ამ ავტორიტეტების არა და ავტორიტეტული თუ არის ადამიანი მით უფრო დაჩეგრული არის იმიტომ რომ მას ცნობენ ცნობადია და მას ნებისმიერი შეიძლება დაესხას და აი ესეთი რაღაცა გაუკეთოს იმიტომ რომ თავი გაუტოლოს და ბედნიერი იზრდოს თავი ეს ძალიან ჰორიზონტალურ ურთიერთობაში მის ტოლად
რომელიც მისი ტოლი ვერასოდეს ვერ გახდება, მაგრამ იმან დაიკმაყოფილა თავისი პატარა ჭია, რომ ამ დიდ ლაშა ტალახაძეს ხო დაუძახა რაღაცა. ანუ ხო გაუტოლდა იმ კამერაში ვითომ ერთი წუთით რაღაცა წამებით ხო გაუტოლდა ის პატარა ადამიანი, იმ დიდ ადამიანს ხო გაუტოლდა. თავისი ჭია უკვე დააკმაყოფილა, ეს არის უბედურება. არა, მე რა არის იცით? უყურეთ რა მზაკრული. ეს არის თავისუფლების ინსტიტუტის და დასავლეთის მიერ მოფიქრებული. ამით უყურეთ რა საკეთებენ ახლა. ამითი მუდმივ სტრესში ამყოფებენ ადამიანს. ეხლა ის ლაშა ტალახაძე. ერთხელ დახვდნენ უკვე რა ქვია პარლამენტთან, მეორეჯერ ასე გაუკეთეს. უკვე ეს კაცი არის შებოჭილი, გესმით? უკვე ეს კაცი აი თავისუფლად ვერ გადაადგილდება ქუჩაში, იმიტომ რომ იმის განცდა ექნება, რომ ვაი ვიღაცა კიდე რაღაცა რამე არ მომიწყოს. მერე კიდე ამხელა კაცია, ნერვები და ფიზიკური ხო შეიძლება ერთხელ ვეღარ მოიწვევ შემოსხოს ერთი რა. და უკვე კაცი არის ის და ეს თითეული ესეთი გამოხტომები მიზანს ემსახურება, რომ თითეული ადამიანი იყოს სტრესში, თითეული ადამიანი ამყოფონ პანიკაში, გესმით? ეს არის დივერსიები და ხელის ჩვენ რომ ვლაპარაკობთ, აი რითი უნდა გამოსწორდეს ეს. რითი უნდა გამოსწორდეს და სახელმწიფოს აქვს დელეგირებული უფლებები, რომ დაიცვას წესრიგი, დაიცვას თითეული მოქალაქე. მაგათმა მიიღეს კანონი იმის შესახებ, რომ აი პოლიტიკურ მაგალითად სუბიექტს სოციალურ ქსელში ვინმე თუ დაუწერს რაღაცას, ამაზე ესე იგი სახელმწიფო იწყებს აქციურ მოქმედებას. ბიჭო, შეთავს თუ იცავ, მე რატო არ მიცავ? მე მაინტერესებს. აი სოციალური ქსელი არის ქუჩაზე უფრო სიტყვაზე დიდი, იმიტომ რომ იმ ქუჩაში შეიძლება ორი კაცი იყოს და მეტი არავინ და ამას კითხულობს მილიონი ადამიანი Facebook-ზე. რო ადგება ვიღაცა და იმაშვება, ილანძღება, იგინება, სახელმწიფოს შესაბამისი სამსახური უნდა არსებობდეს და უნდა მიეცეს პასუხისგებაში ადამიანი და ვეღარ იქნება სხვა მერე ხვალ ჩვენთან როგორ არის. აი მაგალითად ეხა ადრე ეს მანქანაზე რო ჯდებოდა ადამიანი, აი ეს რომ არის გადაიკრავენ ამ იმას, რა ქვია, ღვეც, ხო? ჯარიმები სანამ არ დაწესდა, მანამდე ღვეც არავინ არ იკრავდა, ხო ესეა? ეხა მაგ ღვედის არ გაკეთების გამო ციხეში არ გაუშვებენ კაცს, მაგრამ აი ეხა ასეთი გამოხტომების გამო მე ვფიქრობ უნდა იყოს პასუხისგებლობა სისხლის სამართლებრივი. რატო იცით რომ როგორ შეიძლება კაცს ესე იგი ქუჩაში ვერ უნდა გაიარო, რესტორანში ვერ უნდა დაჯდე, ვიღაცა ნაძირალას გამო კაცო. ეხლა იმ ლაშხის შვილებმა იმხელა ტრავმა მიიღეს, რომ და გინა წულუკიანმა ოჯახში მიუვარდნენ იქა, მივიდნენ იმ თეა წულუკიანის სახლთან და ყვიროდნენ, მივიდნენ აგერ კიდე გორში საკრებულოს თავმჯდომარის ოჯახში მივა. ვერ გავიგე, ნინიას ბაღია ეს ყველაფერი. ნიკოლას, აი, ამას მეკითხებიათ, რომ რატო იყავ თურქეთში ვიყავი მეთქი და რატო და არაფერი მეუთხარი კაფეში მშვიდად დავждები, არავინ მომივარდება, არავინ ჩამიფურთხეს და არავინ ამიშლის ნერვებს. წარმოიდგინეთ, ზღვისპირაზე ხარ კაფეში წყნარად უყურებ ადამიანი, მიიწევ ამ ყავას და ყავა არის თუ ჩაი არის, რა მნიშვნელობა აქვს? არ წყნარად, აი თქვენ ხვდებით, რომ თქვენ წარმოგიდგენიათ რა დონეზე არის მისული საკითხი უკვე. ერთი კვირა მანქანით გადავედი, იმიტომ რომ დავისვენებ მეთქი. და აი აქ იგივე ბათუმში შედიხარ ხო? ან შეშლილი შემოგივარდება, ან ის დაგიჯდება, ან ვიღაცა იცნობს. ერთი კვირა წავედი რომ დავისვენო მეთქი და მართლა დავისვენე მაგანი. იმიტომ რომ იქ არავინ არ მიცნობდა და ვიყავი ბედნიერი, რომ არავინ არ მიცნობდა. არა, ცნობის გამო თქვენ არ წასულხართ. თქვენ ცნობის გამო არ წასულხართ. თქვენ წახვედით იმის გამო რომ აი ესეთ სიგიჟეები ხდება, თორე ცნობით ეხლა გიცნობს მე რა ეხლა ეგ პრობლემა არ არის. არა, გიცნობს და მაგიტომაც მოვა და შეშლილი გაგიტოლებს თავს. გეტყვის თავის ენაზე დაგელაპარაკება შენთვის მიუღებელია. აი ის ენა, რომლითაც ის მეტყველებს, ხო? ხო და ნუ ახლა ნერვები გეშლება ადამიანს და არ გინდა ისყავა, ხო? და არც ის დაჯდომა, იმიტომ რომ ვეღარ როგორ უნდა ამოუშვა ქართველმა კაცმა როგორ უნდა ამოუშვა პირიდან ეს რომ იყო ეს ტენდენცია რომ საჭმელშიო რაღაცა აი გულია გერევა ეს იცით ბატონ ნიკოლოზ ეს ყველაფერი იქეთ იყოს და მე გაგახსენებთ მახსოვს რომ ვიტყვით რომ რატო ავიღოთ მაგალითი იმისგან რუსეთის პრეზიდენტმა პირდაპირ განაცხადა რომ ბილდ სიტყვაობა
უნდა დაისაჯოსო. ეს უნდა დაისაჯოს საზოგადოებრივ სივრცეში. თუ სიგარეტის მოწევა არ შეიძლება. მითხარით ოლეოლა რატო უნდა იმღეროს ადამიანმა საზოგადოებრივ სივრცეში? რასაც იგებენ ბავშვები და მე მაგალითად ჩემი შვილიშვილებისგან ისეთ სიტყვას გავიგებ, გავგიჟდები ხოლმე. ის სოციალურ ქსელში არის, იმ TikTok-ზე არის, იქ არის და თა როგორ ისეთ ეს ისეთი ჩვეულებრივი რამ არის და თუ ის ხალხი უფრთხილდება თავის ენას, თავის თავმოყვარეობას, ხო? სადაც მიღებული იყო, საკმაოდ კარგად ვიცი, მე ხა რუსული ყოფა ვიცი და იქ მიღებული იყო ყოველ სიტყვაში, თუ რაღაც გამოთქმა ასეთ სიტყვა პარაზიტები, ხო? ბილ სიტყვაობა აიგრძალა და ჩვენ რატო ქართველებმა მით უმეტეს როგორ არ უნდა ავგზავნოთ. აი ბატონო გოგოები იგინებიან, ბატონო ნიკოლოზ მე აი უბრალოდ რომ მესმის არა, აი მართლაც ერთი ჩემი მეგობარი იყო ძალიან ისეთი მამაკაცი იყო და იმანიცოდა ხომ რა ჩემ იმდენად ცუდი ის ქონდა ენა ხო ჩაურეცხავი უნიტაზიაო ჩემი გამოთქმებიო რა აი სულ ამ გოგონებს რომ უსმენ მაპატია ჩაურეცხავი უნიტაზი არის რა აი ეს ყარს მაგათი გამოთქმები მათი ქართული ყარს და როგორ შეიძლება ამის მერე ადამიანი ან ხალი უთხრა და ან კაცი თქვა იმაზე ნუ აი არ ვიცი ჩემთვის ეს ძალიან მდაბიურია და ეს მდაბიური სამწუხაროდ ეს ბოლო წლები არის თან კულტივირებულია ეს მდაბიური გინება აი ეს მიმართვები, ეს არის წევლა, ეს არის მდაბიოობა. ეს ხალხი ამ მდაბიოობაში ჩავარდა აბსოლუტურად. ქალბატონია. და აღარ გინდა აი ამ ყველაფრის ყურება და გინდა იცხოვროს საზოგადოებაში, სადაც საუბრობენ ცოდნაზე, განათლებაზე, კულტურაზე, ფილმზე, რაღაცაზე და ამ დროს უსმენ აი ამ მდაბიოობას. ეს გინება გასაგებია, აგრესიული ფონი რო შემოვიდა. ესე იგი, როგორც უნდა ამას არ მოეწონება, იგი შეაგინებს იმას. ბიჭო, ვინ მოგცა საქართველოში დედის გინების გამო ადამიანებს კლავენ. ესე იგი, თან დიდი ჯვარი აქვს გამოსახული, ვარო კონსერვატორიო იტყვის, აგინებს უშვერი სიტყვების იწყევლება, ილანძღება. ვინ მოგცა ამის უფლება, შენ ვერ ხვდები? არ ვიცი, ეს ადამიანს ვერ გავიგე, ვინ მოგცა ეხა რომ მერე ბოდიში და რაღაცას პასუხი რომ მოთხოვა, პასტაფურცეს ვერ გააგდებინებ, გესმის და ესე გაგიჟდები, აი, რატო საიდან შემოვიდა ესეთი, არ მოგწონს ადამიანი შეაფასე, რატო და თავი რო ქრისტიანობაზე მერე დადგება პატრიარქი მიყვარს და ეკლესია მიყვარს, საწერია რომელში საწერია ესეთი რაღაცა რომ იგინები და ილანძღები. ნუ არაფერი ჩვეულებრივი მდაბიოობა, ბატონო ნიკოლოზ, ეს არის მდაბიო კასტა, რომელსაც არ გააჩნია არც თავისი ენის პატივისცემა, არც თავისი წარმოშობა და ჩვენ ახლა გადაუხვიეთ ცოტა ამათ მორალურ სტანდარტებზე, მაგრამ და რაღაცა იმარხულებს მე კიდე და ახლა რა ჩავაპირში ის კი არ არის მნიშვნელოვანი, რა ამოვა პირიდან ეგ არის მთავარი, ხო? და რა სიტყვი და რა სამოა, საბოლოოდ აი ჩვენ რასაც დავიწყეთ საუბარი, ითაც მინდა იმაზე გავაგზავნოთ. და გულის ტკივილს კი გავყევით, კი. კი, ჩვენი გულის ტკივილი და ანუ თქვენ მაინც ფიქრობთ რომ აი როგორ ჩაივლის ეს მაინც საბოლოოდ ეს 4 ოქტომბერი დღეს 2-ია და ხვალ არა ზეგარი 4 და ანუ თქვენ მაინც როგორი მოლოდინი გაქვთ რომ შეძლებენ ესენი მაინც საბოლოოდ ეს ვინც დარბის მათ როგორ ჩანს გეგმა აქვთ რომ არ ბენინონ ახლა სირბილში და წანწალში მაგათ არავინ არ შეედრება რაღაცა ჭკვიანური უჭირთორე ის რაც დაგეგმილი აქვს რომ ტროლეიბუსივით შენ აი აქ ირბენ და ამას იყურებ და ამას გალანძღავ ეს ამათ გამოსდით მეტი არაფერი იმიტომ ხა მარიონეტები არიან მაგრამ მე რა არიცით ყველაზე მეტად მეშინია გარე და რა ხდება თორე ესენი ხა პოლიტიკურად კასტრატები არიან ამათ მაგრამ რა უნდა გააკეთონ თუ არ მოეხმარა როგორც დათვთან მებრძოლი კაციო ღმერთო დახმარებას არ თქო დაცნუ მიეხმარებიო აი ეს უცხოელები მაფიქრებს იცით უცხოეთის აი ესეთი აღტკინება მაფიქრებს იმ ფონზე როდესაც რუსეთის წინააღმდეგ ნახეთ შესუსტება ერთი მხარე ძლიერდება მეორე თქვათ უკრაინასთან რაღაცა თუ დამშვიდდა მე არ იქა უცებ ბალტიისპირეთში რაღაცა მწვავდება სამხრეთ კავკასიაში მწვავდება და იქ ეხლა ვფიქრობდი კიდეც ყველაზე მეტი ტკივილი საიდან შეიძლება რუსეთს მიაყენო ყველაზე მეტი ჩხოლეტა კი არა ტკივილი ბალტიისპირეთი ჩხოლეტა იქნება მე ხა იქ რა უნდა მოხდეს ისეთი ხო პოლონეთი მე მგონი ბალტიისპირეთით არ წავა რუსეთზე თავდასხმისთვის მოლდოვაში ასე თუ ისე გადაგორდა
და მკვნეული სამხრეთ კავკასია იქნება. თუ აქ სამხრეთ კავკასია რა საქართველოში თუ რამე აირია მას ხო მთელი ჩრდილო კავკასია უნდა მიყვეს და თუ ხოგენო თუ გარედან არ არის რაღაც ცუდი პროცესი დაგეგმილი აი ეს არის თორე ხა ესენი ამგენმა ირბინონ ილანძღონ იწელონ დაუბრუნდეთ უკან ყველაფერი არაცდეთ არც ერთი გინება და არც ერთი წევლა მათ და მათ საახლობლოს მაგრამ მე შინია რომ ეს დიდი პროცესის ნაწილია თორე ვის აინტერესებს ახლა ბატონ ნიკოლოს რეალურად საქართველოში თვითმმართველობა ჯერ თვითმმართველობა რა არის აი ხო დავწმუნდით იმაში რომ იგივე პარტიული სიებით არჩევნები ძალიან უინტერესო და არასწორი აღმოჩნდა მაჟორიტარული ბევრად უფრო მნიშვნელოვანია ამერიკა მაჟორიტარულია და ჩვენ მოვიდომეთ ეს მე თვითმმართველობას ვამბობ თვითმმართველობა რომ ფიქცია არის აბსოლუტური და უბრალოდ ხელისუფლების წარმომადგენლების და ოპოზიციის დატაკების და აი როგორ გითხრათ ურთიერთკინკლაობის ასპარეზი როა და რეალურად რომ ეს აბსოლუტური სისულელი არის ამას ვეღარ მივხვდით და ვის აინტერესებს ევრო კავშირში აინტერესებთ ახლა თვითმმართველობის არჩევნები მაშინ საქართველოში რა სისულელია მათ აინტერესებთ თარიღი როგორ მოხდეს რაიმე დიდი არეულობა ეს არის და ეს ამიტომ ჩვენ ვერ განსაზღვრავთ ამას ვერ გეტყვით გარეთ რა გეგმა არის რა აქვთ ინფორმაციები შემოდის რომ მოგენეთ ხან რაღაც ბაივიკები აყავთ თითქოს ხან პასპორტები შემოვიდაო ხან ჟეტონები შემოვიდა და დაფიქსირდა მეომრის ჟეტონები რა ვიცი 1000 საუბარი არის და რეალურად რა არის არ ვიცი მაგრამ მე რა ვფიქრობ იცით აი აქ მე ბაბატია ბიძინა ივანიშვილის გამოსვლა მაინტერესებდა რომ თუ იტყოდა რამეს იმიტომ რომ წინ არჩევნებზე მან თქვა რა იქნებოდა არჩევნების მერე ზუსტად ესე მოხდა ყველაფერი. ანუ რამდენად მიუშვებდნენ აი ამ ადამიანებს ქუჩაში წანწალის უფლებას რამდენად მიცემდნენ. ფაქტობრივად ის თქვა წინასწარ ბიძინავენიშვილმა. ეხლა დღეს მე უსმენდი და მეგონა რომ პასუხს მივიღებდი ანუ არჩევნების მერე რა პროცესები წავიდოდა. ანუ რამდენად მიუშვებდა ხელისუფლება მათ კიდე საწანწალოდ. მაგრამ პასუხი ვერ მივიღე. აი ეს ვერ წავიკითხე. ყველაზე მეტად მე ეს მაინტერესებდა და ხელისუფლების არც ერთი წარმომადგენელი არ ამბობს რას აპირებს იმ შემთხვევაში თუ რეალური საფრთხე არ დაუშვებ თუ ამბობენ მაგრამ სულ ამას ამბობდნენ და რა გითხრათ ძნელი სათქმელია არის რომ მე ვფიქრობ რომ საქართველოში მაინც პროცესები უნდა წავიდეს იქითკენ რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს სარეველა ამოვძირკოთ აღარ შეიძლება უკვე დაიღალა თვითონ ამ ოცნების ხარდამჭერებით დაიღალნენ რომ ამდენი ხანი ამ ნაცებზე ლაპარაკი უკვე აი ხელში ამოვიდა რა უკვე და ეხლა ბოლო ეხლა აქამდე იძახდნენ რომ ისაო ამ არჩევნებში არ მივაღებინებთ მონაწილეობასო აი ეხლა აი ბოლო შანსს მივაძლევთ ეხლა ამის მერეს თუ კიდე ნაცებზე ბოდიში კიდე იქნება ლაპარაკი უკვე იცით რა არის ეს უკვე იქნება განაჩენი თვითონ ქართული აღარ შეიძლება ეხლა ბოლო რამდენჯერ უნდა ითქვა ერთხი და იგივე რომ ეს ნაცები ამოვიდა ხელში უკვე რა გეთანხმებით კოჰაბიტაცია თითქოს გავიგეთ რომ დასავლეთის ზეწოლა იყო დიდი მძიმე მესმის და გასაგები იყო მაგრამ მე ბევრჯერ შეიძლებოდა ამ ყველაფრის შეცვლა ბევრჯერ შეიძლებოდა ამ ყველაფრის ჩაქრობა და ეს არაფერი არ მოხდა. აქედან გამომდინარე ხო გეუბნებით უკვე იქნება შტაბ-ჭრილება რომ გექნება რომ აი ალბათ რაღაცას უშვებენ, ალბათ რაღაც დაშვება არის ესეთი. რომ არ შეიძლება 70 კაცი კეტავდეს რუსთაველს ყოველ საღამოს და მართლა ქალაქი დაიმხოს, ხო? ქალაქის ცენტრალური ქუჩა, ცენტრალური უბანი. პარალიზებული იყოს ეს დაუშვებელი არის. ნუ რატომ უშვებს ამის განმარტებას არავინ არ გაძლევს, რომ რაში სჭირდება? რომ ეს ადამიანები დარბიან და მით უმეტეს უკვე 13 წელი გავიდა. მართლა ამოვიდა ყელში, მართლა ხო გეუბნებით სიმშვიდე აღარ არის. უკვე შვილების თაობა წამოვიდა. უკვე დაბერდა ის ხალხი, ვინც 13 წლის წინ
13 წლის წინ ვინც ატრიალებდა ის ხალხი უკვე გაჭაღარავდა, ეხლა შვილები არიან იმათი. და შეიძლება ისინი აღარც ახსოვთ უკვე. ნუ არა, ძალიან მოსაბეზრებელია და ქმნის დაბეჭდილებას, რომ ეს ხელოვნურად არის დაშვებული. თითქოს აი თვალს უხუჭავს ვიღაც, რომ მუდმივად იყოს ეს შეჯიბრი, აი ის მოვა, ბუა მოვა, თუ მე არ მეცი ხმა და მართალი გითხრათ, ძალიან დამღლელი და მოსაბეზრებელია უკვე აღარ მუშაობს. და ცუდია. რაღაც ახალი უნდა იყოს და ახალი პოლიტიკური პროცესი ბოლოს და ბოლოს ხო შეიძლება დაიწყოს საქართველოში, არა? ბოლოს და ბოლოს აი იმ ხალხიდან 30 წელი ვინც ტრიალებს, ხო შეიძლება სხვა ხალხი მოვიდეს პოლიტიკაში. აი ხა მე სიმართლე რო გითხრათ, ყოველთვის ვიძახდი და ეხლაც ვიმეორებ, ქალბატონო მაია, მე ხა ხო იცით არ შევია მე ეს ბოდიში და პირფერობა და დითი რამბები ტყუილობრავთ. აი, როდესაც თქვენ იძახით, რომ ახალი სახეები უნდა მოვიდნენ ქართულ პოლიტიკაში და ახალ სახეებს იმას კი არ გულისხმობ, ეხლა მაგალითად აი სახე, რომელიც პოლიტიკაში არავინ არ იცის და უცბად გამოჩნდება. სახეს მე გულისხმობ, ვინც მაგალითად პოლიტიკაში დიდი ხანია არის, მაგრამ არ მისცემია საშუალება საკანონმდებლო ორგანო ამ სახეს გულისხმობ, გესმით? და არა ის, რომ გამოჩნდეს ეხლა ადამიანი, ეს არის საშინელება, იმიტომ რომ პოლიტიკაში მე რომ ადამიანი შემომყავს პარლამენტში ან საკრებულოში, მე უნდა ვიცოდე ვინ არის, კაცო, თუ ეხლა წარმომიდგენ ვიღაცა სიკინჭილაშვილი გიორგი, რა ვიცი ვინ არის, რა არის, რომ მაუნები რომ მიეცი ხმაო, მე არ ვიცი ეს ხო არ არის, რა ქვია, ოფისი რომ დაასაქმო იქა. მე უნდა ვიცოდე მისი აზროვნება, მისი განცხადებები, მისი პოზიციები, პოლიტიკა არის, კაცო, ვერ გავიგე დასასაქმე და ამიტომ აი მე ხა პირადად თქვენზე ვიძახი, რომ თქვენ ისეთი ბოდიში და გარკვეული პოზიციები გაქვთ, რომ მე ვისურვებდი და მეგონა სიმართლე რომ გითხრა, რომ აი ამ საკრებულო იქნებოდა თუ საპარლამენტო იქნებოდა, ქართული ოცნება გამოიყენებდა თქვენს გარკვეულ აი ამ პოტენციალს და თქვენ შესაძლებლობებს, იმიტომ რომ ეხლა თქვენ შეიძლება დიდათ არც გინდათ, იმიტომ რომ მე ვიცი წარმატებული ექსპერტი ხართ, ეხლა აუტკივარი თავის ატკივება იქნება თქვენთვის, ეხლა რომ შეხვიდეთ იმაში, ეხლა ეს ქვეყნისთვის ვამბობ მე ამას, გესმით? ეხლა მეც ეხლა სიმართლე რომ გითხრა, ხო არ გქონდათ მეხალისება ამ სტუდიაში ყოფნა. მე არ მინდა, ჩემთვის არის ტანჯვა აქ ყოფნა, რომ იყოს სივრცე გახსნილი, მე რომ მქონდეს საშუალება ტელეეთერებში გამოსვლის, ჩემი პოზიციების დაფიქსირების, აი იმ წუთასვე ამ ტელევიზიას მე წამოვიდოდი აქედან და მივცემდი სხვა საშუალებას, მაგრამ ეხლა კერ დაიკეტება ეს ტელევიზია და გადაცემაც გაგრძელდება, მაგრამ მე ამას იმიტომ ვაკეთებ, რომ დაკეტილია ტელევიზიები და ხალხს ვაწვის სიმართლეს და ასევეა თქვენც ეხლა რატო არ უნდა მოგცემოდა თქვენ საშუალება სიტყვაზე ეხლა ეს რომ თქვენი სიტყვა გეთქვათ, ხო? არ არის აუცილებელი პარლამენტში, იგივე მაგალითად ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროს ხელმძღვანელად, რომელსაც თქვენ შესანიშნავად ჩაუდგებოდით სათავეში, გინდათ სხვაგან არ ვიცი, სხვაგან სადაც აი უბრალოდ თქვენი პოტენციალი გამოყენებული იქნებოდა და თქვენ მსგავსად კიდევ უამრავი ადამიანის, რომლებიც ასევე არიან საქართველოში, რომლებსაც შანსი უნდა მიეცეს. ვაზნიკოს ახლა მე ჩემ თავზე გეტყვით საჯარო სამსახურში ნამდვილად მე ვთვლი რომ ამოვწურე მე გავიარე გარკვეული წლები საჯარო სამსახურში დისციპლინა ეს ყველაფერი ვისწავლე მაგრამ ახლა მე რჩევის დონეზე ნებისმიერ სტრუქტურას დაუდგებოდი გვერდში თუ რჩევას მიიღებენ მაგრამ არ ჭირდება ვაზნიკოს არავის თორე ახლა მე დირექტორობა ნამდვილად აღარ მინდა მე ეს ხელმძღვანელობის ჭია გავახარე დიდი ხნის წინ ამიტომ ნამდვილად არავითარი სურვილი არ მაქვს მით უმეტეს ისეთ უკვე საკმაოდ აწეწილ სტრუქტურაში რომლის დაწყობას ხო რამდენი ჭირდება ჩემ სპეციალობაში ვამბობ რა არა ეს ხო განვეთ თქვა ყოფილი არ უნდა ვიყო რომ მე ეს მოვინდომო თუ აი თუ ქვეყნის სიყვარულით შეიძლება რაღაცა რჩევები რაღაცა როგორც ჩვეულებრივ მიღებულია მაგალითად ამერიკაში ესეა ხოლმე ადამიანები რომლებიც მუშაობენ საჯარო სახელმწიფო სამსახურებში მე ჩვეულებრივ რჩეველები ხდებიან რაღაც გარკვეულ პროექტებს ახორციელებენ და ეს ეხლა თუ სახელმწიფოს ეს არ ჭირდება მე ვერავისად შეუნტრევ კარს
შენჯირიმე არა ლობისტებს რო აძლევენ მილიონობით დაჭირდება და ახლა რა უყო არა ლობისტებს რო აძლევენ მილიონობით დოლარს ხო ლობისტებს აი მაგალითად ეხლა მე ვიცი რომ გენ პროკურატურაში და რაღაცა სხვადასხვა სტრუქტურებში იყო ასეთი ტენდენცია რაღაც პერიოდი რომ ვიღაცებს იწვევდნენ და ფულს უხდიდნენ ეს სააკაშვილის დროსაც იყო ეხლა არ ვიცი რატო უნდა გადაუხადო რამდენი ჩვენ იურისტი გვყავს რამდენი ექსპერტი გვყავს უცხოეთის სამართლებრივი სისტემა სხვა არის ჩვენი სხვა არის ეხლა ეგ ექსპერტიზის ბიუროს თქვენ რაცა თქვენ შევლად რატო არ უნდა მიგიწვიონ იცი ამხელა გამოცდილება ხო არა სათათბირო ბორდი რო კონდეს და იქ რომ იყო ადამიანები შეამოვნებენ ესეთი საზოგადოებრივი რაც პოლიტიკური სამუშაო არ არის რაც არ მომწყვიტავს პოლიტიკოსებად არიბადებიან პოლიტიკოსები ხდებიან და გინათ საკანონმდებლო გინა ორგანოში რატომაც არა აბა ეხლა ვერ გავიგე ეხლა ყველა პროფესიას პატივს ავცე მაგრამ კაცო წიგნი არ გადაგიშლია ეხლა ცოტა არ იყოს თული ეხლა შეიძლება დამსახურება გაქვს რაღაცა მაგრამ ცოტა რაღაცა ნაკითხიც უნდა იყო ხო ეხლა პოლიტიკა ის არ არის უნდა საწყვეტია კი გეთანხმებით აბსოლუტურად და იგივე პოლიტიკაზე იცით ადამიანები ვინც ეხლა ხედავ უკვე გარკვეულ ადამიანების გარკვეული პლასტია ვინც გულანთებული არის ეხლა თქვენთან ბევრს ვერ ვიტყვი მაგრამ არიან ადამიანები ჩდებიან თქვენ იცნობთ ეხლა თავიდან ბოლომდე და ვიცი თქვენი გულწრფელობა ის რაც საკითხი ნებისმიერ საკითხი და ქვეყნის მიმართ გულწრფელობა ვიცი გადასარევად მაგრამ აი რატო არ უნდა შეიცვალოს ეს ყველაფერი ვერაფრით ვერ გამიგია რატომ არ უშვებს ხელისუფლება არ უშვებს ოპოზიცია ხო შეჭამს და ვერ გაიგებ რომელმა შეგჭამა იმას შეგჭამა თუ იმისი დავალებით შეგჭამა მეორემ ამას ვერ გაიგებ და ამიტომ აღარავინ არ მოდის იმ ქუჩაში მოგეუბნებით ის რომ ერთი არის რომ ის შეშლილი ხალხი გაყენებს გულის ტკივილს და მეორე არის რომ ფიქრობ რომ რაღაცა აქტივობა ზედმეტი გამოიჩინო მომენტალურად ან იმის გადაცემაში მოხდები რაღაც აბსოლუტური სიცრუეები და იტყვი ხრეთო რატო თორე კი მთავარია რომ არ წამოხვიდე ცოტა ზედმეტად არ წამოხვიდე ღმერთმა მოგახმაროთ ისიც მაგრამ ქვეყანა ცოდოა როდესაც არ უშვებ ახალ ძალას ახალი ძალა ქვია იმას რომ ადამიანები რომლებიც 30 წელი არ იყვნენ აი ამ ციკლში ჩამული ხო შეიძლება ის ადამიანები თავის ქვეყნის საზრუნავად მიუშვა ქვეყანაზე იზრუნო თორემ სხვა რამე კი არა კი ბატონო სავსებით გეთანხმებით დიდი მადლობა ბატონო მაია საინტერესო იყო როგორც ყოველთვის თქვენთან საუბარი და წარმატებებს ვიქონიოთ იმედი რომ მშვიდობა გვექნება და მშვიდობა შევინარჩუნებთ კი ბატონო გაიხარეთ ქალბატონი მაია ნიკოლეიშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი ძვირფასო მეგობრებო და ახლა ჩვენ სტუდიაში გადმოვინაცვლებთ ჩვენს სტუმართან ბატონი გიორგი გვასალია იურისტი და ასევე ყოფილი შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალ ჩინოსანია ჩვენი სტუმარი ბატონო გიორგი აი ჩვენ საუბრობთ ახლა იმ თემაზე უკვე 4 ოქტომბერი ახლოვდება დღეს 2-ია და საუბრობთ იმ გამოწვევებზე და იცით რა შეა საქმე აი მართლაც ხაი ქალბატონი მაია საუბრობდა არჩევნები უკვე მეზიზღებაო იმიტომ რომ არ არსებობს ამ სოფლიოში ქვეყანა სადაც ამდენი ხანი ქუჩაში დარბოდნენ ესე იგი 30 წელია რუსთაველზე დარბის ქართველი ხალხი ესე იგი რაღაც პერიოდის გამოკლებით ცოტა დამშვიდება ცოტა წავაწვის რაღაც ნორმალური ცხოვრება ესე იგი ამდენი მიტინგი ამდენი აქცია არც ერთ ქვეყანაში არ გამართულა როგორც საქართველოში ამ პატარა ქვეყანაში ეხლაც უკვე უნდა ველოდოთ უკვე ჯერ ხო და ეხლა რო დაიწყებენ ესენი იქ დაждდომას აქციებს და ამით ინგრევა ქვეყანა უკვე იმიტომ რომ ეხლა იცი რა არის არავის არ უნდა ესეთ საშინელებათა ფილმში ცხოვრება სადაც განცდა სტაბილურობის არ არის აი თქვენ რა განცდა გაქვთ აი 4-ისთვის აი როგორ წარიმართება პროცესი აი თქვენ ფიქრობთ რომ მივა საქმე მაგალითად იქ ძალიან დიდ ვნებათაღელვამდე შეხლა შემოხლამდე დიდ დაპირისპირებამდე და საერთოდ აი რა სცენარის ფიქრობთ რომ გამიტარდება კი ბატონო ბატონ ნიკოლოზ მე ვცხოვრობ ყოფილი ლაღიძის წყლების ეხლა არის მაღაზია Next თავზე ანუ ოპერის პირდაპირ ისე რომ თუ რამე მიტინგი ჩატარებულა 88 წლიდან 1988 წლიდან
და მე საერთოდ პირველი საერთოდ აი საბჭოთა კავშირის არსებობის პერიოდში კიდე საბჭოთა კავშირიც არ იყო გადავარდნილი პირველი მიტინგის მომსწრე ვარ მე და თანდამსწრე სადაც პირველად გამოჩნდა ზუსტად გამსახურდია იმ მიტინგზე პირველად ვნახე მაშინ აი ესე ცოცხლად პატარა ბიჭი ვიყავი და აი ესე იყო ისე რომ ჩემთვის ახლა ეს მიტინგები უკვე რა თითქოს რაღაცა იავნანასავით ჩამესმის რა ქვია ყურში მაგრამ ეს ისე ნახევრად ხუმრობით ხო რაც შეეხება და რა თქმა უნდა ძალიან დიდი დისკომფორტია როდესაც არ შეგიძლია სახში ნორმალურად მიხვიდე მანქანა დააყენო იქ მერე როდესაც აი ეს წინა გამოსვლები როდესაც იყო შტურმი რომ მიიტანეს პარლამენტზე ხო აქედან ამ ჩვენ ეზოში შემოვიდნენ ეს რაღაცა დამწვარი მოკლედ რა დისკომფორტის მეტი არაფერი არ არის ეხლა რაც შეეხება 4 ოქტომბერს ჩემი საზრით მე ვფიქრობ რომ დღეს ოცნების პირობებში ჯერ კიდევ ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის პრემიერ-მინისტრობის დროს და ეხლა ბატონი ირაკლი კობახიძის პრემიერ-მინისტრობის გაგრძელებით მე პირადად ჩემი აზრია ეს სპეცსამსახურები თავის ადგილზე არიან მობილიზებულები არიან და ჯერჯერობით აქამდე რა კერაც იყო დაუშვათ ჩასახშობი და რა კერაც იყო გასანეიტრალებელი მე ვგულისხმობ აი წინა ინციდენტებს ცნობილ ინციდენტებს რომელიც ყველა თქვენთაგანისთვის ჩემო პატივცემულო ტელემაყურებლებო ცნობილი არის წარმატებით გაართვეს თავი და ეჭვიც არ მეპარება რომ დღევანდელ დღეს ბატონი მამუკა მდინარაძის მეშვეობით სპეცსამსახურების სათანადო ინფორმაციების მოპოვების საშუალებით ხოლო შინაგან საქმეთა სამინისტრო სათანადო ოპერატიული მოქმედებით ისინი თავს გაართმევენ დასმულ ამოცანას და ფიქრობ რომ თუ დღევანდელ დღეს ესე დგას საკითხი შენ შეგიძლია გამოხატო როგორც გინდა კი ბატონო მობზანდი გამოხატე შენი აზრი თქვი ყველაფერი მაგრამ როგორც კი კანონის დარღვევაზე მიდგება საქმე და როგორც კი წაუწდება ვიღაცას ხელი კანონის დარღვევაზე ხო მომენტალურად მყისიერად გაეცემა პასუხი და შემდგომში მის მიმართ გატარდება ის ღონისძიებები რომელიც საჭიროა ამ შემთხვევაში რატო ეს ეხლა უკვე პოლიციელები ცოდო არიან კაცო ამდენი ხანია ეს პოლიცია გაგდებულია ქალაქ ქუჩაში აყენებენ შეუწყופას აფურთხებენ რაღაცა უკვე ბევრი წავიდა კიდევაც ამ სისტემიდან უკვე აღარ შეუძლიათ ამდენი ნერვების ის არის ხა ადე კიდე უყურე ესენი როგორ გლანძღავენ და გთათხავენ რა აღარავის თან ახლა ისეთი ძიც არ არის რაღაცა ისეთი გასამჟელოც რომ ითმინო ეს ყველაფერი ამდენი ხო ეხლა უყურებ აი სახეებს ხო პოლიციელები რომ პირტიტველა ბიჭები არიან ძირითადად აი მოწინავე პოზიციებზე იმიტომ რომ ის ვინც არის ახლა ვიცი რა ერთხელ ორჯერ სამჯერ ახლა არცეთ ქვეყანაში პოლიცია არ მოითმეს იმდენს რასაც ჩვენთან ითმეს იმიტომ რომ ახლა როგორ შეიძლება ესეთი გინება ლანძღვა შეურაცხყოფა ახლა სააკაშვილის დროს ეგეთი ვინმეს რო გაეკეთებინა გააცინბირებდნენ და ახლა აქ ჩვენთან ეს აღიქმება იმათ რომ აი მანდატურები განსაკუთრებით ახლა სასამართლოს მანდატურებზე ესე იგი ამ ბიჭებს მართლა რა ვიცი მე რეებს უკეთებენ იქა პროცესები გადაინაცვლა ისეთი მაშინ რომ იქ არის რა ვიცი კიდევ გაწყვეტინე
რაც შეეხება მანდატურებს, რომელსაც საერთოდ არ ვიცი, სახე კი ყველაფერი აქვს დაკარგული, ადამიანებს აღარ გვანან, ცხოველები არიან უბრალოდ ნადირები, რომელსაც გალიიდან გაუშვებენ და რაღაც სიგიჟეებს აკეთებენ. მათ გონიათ, რომ ეს ყველაფერი არის ნორმა და ესე დარჩება სულ. რეალურად კი ეს მთელი უსამართლობის ბუმერანგი დაუბრუნდება უკან და აუცილებლად მიიღებენ საკადრის პასუხს, მათი ადგილი არის ციხეში და ჩვენ ყველა ერთად აუცილებლად შევძლებთ, რომ დავიბრუნოთ საქართველოს და რუსები გავყაროთ ამ ქვეყნიდან. ეს მანდატურებით მირები ყოფილა დედას ვიცავ, მე რასაც უყურე ახლა, აი ის რაღაც ამას წინათ იყო ვიღაცის ის. რაც იმ ბიჭებმა აიტანეს და ის ძიძგილაო და ის ხალი რო ვიღაცა ხალი რო რაღაცა არ ვიცი, აი ახლა უბრალოდ გამახსენდა თქვენ რო ბზანეთ. აი ახლა გუშინაც იყო რაღაცა ტელეფონი გამიტეხესო, ბიჭო იმ თვითონ ესე იგი მიდიან შტურმზე, იქ რატომ მომკიდა ხელი, აქ რატომ მომკიდა. ესე იგი მე არ ვიცი რა, ამათ რა გონიათ, იცი რომ ეს ციტყვის და გამოხატვის თავისუფლება გონიათ ის რომ შენ გაქვს უფლება გალანძღო, გათათხო, მიუვარდე, მოუვარდე და იმან უნდა გიწმინოს რა. აქცია ლოს-ანჯელესში და აქცია თბილისში. ვერავინ იტყვის, რომ მომიტინგების ქცევაში მსგავსება არ არის და თუ უფრო მეტად დავაკვირდებით, უფრო მეტ საერთოს ვნახავთ ვიდრე განსხვავებას. იგივეა სამიზნეები, იგივეა სტრატეგია, იგივეა პროტესტის ფორმაც კი. ანტიფა ის მემარცხენე პოლიტიკური მოძრაობაა, რომელიც დონალდ ტრამპმა უკვე შერაცხა ტერორისტულ ორგანიზაციად. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის შემდეგ კი უნგრეთის პრემიერმაც განაცხადა, რომ ანტიფას და მსგავს ორგანიზაციებს თავადაც მიანიჭებს ტერორისტული ორგანიზაციის სტატუსს. ამ გაერთიანებაში ცოტა ხნის წინ გამომძიებელმა ჟურნალისტმა შეაღწია. კარლინ ბორისენკო Fox News-თან ამბობს, რომ ანტიფა აქტივისტებს სპეციალურად წვრთნის, რომ სამართალდამცველების პროვოცირება მოახდინონ და ციხეში აღმოჩნდნენ. შემდეგ კი მობილიზებული აქვთ ფინანსური რესურსები ადვოკატებისთვის და გირაოსთვის. გადამზადებას გადიან სამხედრო გამოცდილების მქონე პირების დახმარებით. სწავლობენ ხელჩართულ ბრძოლას. მათ მოძრაობაში ფარულად შევაღწიე გასულ კვირას. თავდაცვის გაკვეთილები ჰქონდათ. ანტიფა ხალხს იმაშიც წვრთნის, როგორ უნდა დააჭერინონ თავი. ამისთვის მოხალისეებიც ჰყავთ, რომლებსაც იურისტის მხარდაჭერით უზრუნველყოფენ. როგორც კი მათ დააკავებენ, ანტიფას ისინი ციხიდან გირაოთი გამოჰყავს. ეს ყველაფერი წინასწარ აქვთ დაგეგმილი და საჭირო რესურსიც მოეპოვებათ. მუშაობის სტილი ყველგან ერთი და იგივეა. ასეთი წვრთნები ჩვენთანაც არაერთხელ გვინახავს და ამას არც მალავენ. ანტიფა და მისი მსგავსი ორგანიზაციები მთელ მსოფლიოში მოქმედებენ და მიზანი ყველგან ერთია. ძალადობრივი ექსტრემიზმით გაავრცელონ საკუთარი პოლიტიკური თუ სოციალური იდეოლოგიები. ზუსტად ამ ბრალდებით მხოლოდ ბოლო დღეების განმავლობაში ლოს-ანჯელესში უკვე 800 ადამიანზე მეტი დააკავეს. Fox News-თან ბოლო ინტერვიუში ჯეიდი ვენსმა თქვა, რომ პოლიციელებზე თავდასხმა და ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილების სროლა პოლიტიკური ტერორიზმია. ეს ამერიკაშიც ასეა და საქართველოშიც, თუმცა ჩვენთან მოლოტოვის კოქტეილის პოლიციელზე მსროლელი გმირად ყავთ შერაცხული და ამ ანტიღირებულების თავსმოხვევას ცდილობდნენ საზოგადოებისთვისაც. თუ კი არასამთავრობო ორგანიზაცია ხარ და არეულობებს და სხვა პოლიტიკურ ძალადობას აფინანსებ, რატომ არ უნდა გებრძოლოთ? რატომ არ უნდა შეგიწყვიტოთ დაფინანსების წყარო და რატომ არ უნდა აგოთ პასუხი? უნდა დავადგინოთ, როგორ ხდება ახალგაზრდების რადიკალიზება და ვინ აფინანსებს ამას. პოლიტიკური ტერორიზმი არა მხოლოდ ის, როცა ხალხი პოლიციელებს კლავს და მოლოტოვის კოქტეილებს ესვრის, არამედ ისიც, ვინც აფინანსებს და ორგანიზებს ამ პოლიტიკურ ძალადობას. Organizing this violent activity. And I say when they spit მე სამართალდამცველებს ვუთხარი, რომ ეს აღარ უნდა მოითმინონ. ვუთხარი, რომ თუ შეაფურთხებენ, როგორც უნდათ, ისე მოიქცნენ. წინა ადმინისტრაციის დროს ვერაფერს აკეთებდნენ, როცა მათ სახეში აფურთხებდნენ. ამას უმეტესად ქალი აგიტატორები აკეთებენ, რომლებიც დაფინანსებულები არიან. პოლიტიკური ტერორიზმი, ასე უწოდებენ ამ ყველაფერს ამერიკაში, მას შემდეგ, რაც ამ პოლიტიკამ ჩარლი კირკის სიცოცხლე შეიწირა. და ასე უწოდებენ ამას საქართველოში, სადაც ხელისუფლება მოსახლეობას აფრთხილებს, რომ ლიბერალური ფაშიზმი ძალიან სახიფათო მოვლენაა. საზოგადოების გაფრთხილების გარდა საქართველოს ხელისუფლებამ ძალიან ღიად დააფიქსირა, რომ მთლიანად არიან მობილიზებულები სახელმწიფო ინსტიტუტები, კანონმდებლობის დონეზეც კი, რომ მსგავსი გამოვლინებები აღკვეთონ და რომ არ შეიძლება წლიდან წლამდე ვისმენდეთ შეურაცხყოფას და მუქარას, თუნდაც რევოლუციის ან ხელისუფლების დამხობის.
საქართველოს ხელისუფლებაში შენიშნავენ, რომ ამერიკაში ტენდენციების შეცვლის მიუხედავად ევროპისგან ისევ მწვანე შუქი აქვს ლიბერალური ფაშიზმის გამოვლინებებს. და ამის ერთ-ერთი მაგალითი ბოლო დღეებშიც ვნახეთ, როცა აქტივისტი, რომელიც ევროკავშირის საელჩოს ღონისძიებებში მონაწილეობს, ადამიანის გარდაცვალებაზე ქილიკობს და სიძულვილის ენით გამოირჩევა, თუმცა ელჩი ამაზე დუმს. საქართველო ახლა უკვე არის იმდენად ძლიერი, რომ თავი დაიცვას ლიბერალური ფაშიზმის მავნე ზემოქმედებისგან. ამობენ ხელისუფლების წარმომადგენლები და ხაზს უსვამენ, რომ გლობალური პროცესები ამაში ძალიან გვეხმარება. საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ახლა არის დრო, როცა ყველა ყურადღებით უნდა იყოს სახელმწიფო შტოებშიც და საზოგადოებაშიც, რადგან ლიბერალური ფაშიზმი საზღვრებს გარეშეა. ის ეხება ყველას და სახიფათოსენია ყველასთვის გეოგრაფიული მდებარეობის თუ პოლიტიკური კუთვნილების მიუხედავად. და ეხა აი მე თან სოფლიოში ჩვენს გარშემო ისეთი რამეები ხდება, კაცო გადანაწილება ხდება სოფლიოსი რაღაცაში ისეთი ჩვენ იმის მაგივრად სხვადასხვა პროექტებში ვიყოთ, სხვადასხვა მოლაპარაკებებში ტერიტორიების დაბრუნებაზე ვფიქრობდეთ, დღე და ამე ტელევიზორს ჩართავ ნაცი ქოცი და ესენი გიჟები დარბიან და ეს არის ძირითადი პოლიტიკური თემა ჩვენი რა. კი ბატონო რეალო დღევანდელი და ამიტომ აი ამას უნდა დაესვას წერტილი ამ არჩევნების მერე მაინც ეხა ჩვენ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ ეხა ეცით რა არის ეხა როცა არჩევნების წინ იყო ნათქვამი რომ უნდა ოცნება ეს მიერ რომ ეს ნაცები უნდა აღარ მივცემთ საშუალებას და უნდა აეგზალოთ მათ არჩევნებში მონაწილეობა ხალხმა ამოისუნთქა და მერე ისევ მისცეს და ეხლაც კიდე ამის მერეც თუ არ ვიცი ეხა კიდე რაღაცა ეხა ესენი პოლიტიკურ ველზე იყო უკვე ნუ ეს უკვე იქნება იცით რა ეს არის სპექტაკლები უკვე იმიტომ რომ აღარ შეიძლება არავინ არ ჭამს ამდენს რა მართალს ვზანებთ რა ნუ კარგი რახან თქვენს რომ აი ამ ერთხელ ერთი შანსი და რა ამასაც როგორღაც ქართველი ხალხი და ჩვენ და ამასობაში ჩვენც დავბერდით უკვე ხო ნუ დავბერდით გავიდათ რო კაცო ეხლა მთელი ცხოვრება ნაცებზე უნდა ვილაპარაკო თუ რა არის ვერ ხვდები ეხლა რა აი იმ გადაცემაში ეგრეთ წოდებული პოპულარობა რო გამხადა და ის ზუსტად მაგაზე მქონდა საუბარი კაცო მე ისე გამოჩნდა იქ შეიძლება აღელვებული ვიყავი და რაღაცნაირად ისე გამოვიდა რომ თითქოს მე ისეთი მშვენიერი სამსახური მაქვს წინა დღესაც თქვენთან ეთერში ვისაუბრე რომ მე არაფერ სამსახური არ მინდა და არაფერ სამსახურს არ ვეძებ მშვენივრად ვარ სადაცა ვარ მაგრამ არსებობს ხალხი არსებობს ადამიანები რომლებიც მაგალითად მე აი თქვენ ბატონ ნიკოლოზ რო ბძანეთ წეგანს ის დეპუტატის ისტორიის მაინტერესებსო კაცო რა ქვია მარტო რო წარადგენენო და ეს ის არის რა გზა გაიარა ვინ არის რა არის წაკითხული აქვს თუ არა წიგნი კაცო მე მირჩევნი სიტყვაზე ვამბობ რა თქვენ ბძანდებოდეთ ბატონ დეპუტატი ხო სიტყვაზე ვამბობ ვიცი ვინ ბძანდებით და საზოგადოება გიცნობთ და რაღაცა ხო იგივე ბატონი დიტო ხო ჩუბინიცა ბატონი დიტო და ძალიან ბევრი ამ ქვეყანაში ადამიანების მეტი რა არის მე ეგ მქონდა ეგ მინდოდა მეთქვა უბრალოდ იქ აღელვებულზე ვერ ვთქვი რომ თუ მეთქი ძვირფას ოცნებას კადრების შიმშილი აქვს არის აგერ ქვეყანა ხალხი კაცო უბრალოდ თვალის გახელა უნდა და უბრალოდ დანახვა უნდა ამ ხალხს და აი აგერ გინდა ბატონი ნიკოლოზი გინდა ბატონი დიტო გინდა და ქალბატონი მაია აგერ ნიკოლაიშვილი ხო უდიდესი პროფესიონალი თავის საქმის და რა ვიცი კიდე ქვეყანა ხალხი იქ ვაკა გორგილაძე და სოსუა მანჯავე რა ვიცი ირაკლი გოგავა და 1000 ნაკითხი და ძალიან სერიოზული განათლების მქონე ადამიანები თქვენი თქმის არ იყოს ტელევიზორში ხა საერთოდ ვინ ჩანს ხო არა იმან გარდა კიდე რამდენია მე ძალიან ბევრი ადამიანი ვიცი სხვათაშორის მეც მივეცი მაგას საშუალება ზოგიერთებს რომ ადამიანები რომლებსაც უცნობი იყო და რაღაცა არავინ არ იცნობდა მივეც საშუალება საზოგადოებას გაეცნო და სიმპათიებით ყოფილიყო გამშვალული და ამ დროს ეხლა სინამდვილეში ეხლა თქვენ არ იფიქროთ რომ მეგობრებო მე მინდა გითხრათ რა ტელევიზია ისეთი რამ არის სტუმარს რო იწვევს იმას კი არ ნიშნავს რომ მე ზოგი სტუმარის თვითონ ბექგრაუნდი და საერთოდ მისი პოლიტიკური კრედო მომწონს ეს არის სახეს წარმოგიდგენთ მე პოლიტიკური სპექტრის და არა ის რა ის ზოგჯერ მე ის რატო მოიწვიე ან ამას რატო არ იწვიე იმას რატო იწვიე რაც არის იმას შემოგთავაზებთ რა
და ზოგიერთი აი აქ რო დაждდება და ბრტყელ სიტყვებს რო იტყვის და თითქოს დიდი ქვეყნის პატრიოტი არის, სინამდვილეში შეიძლება ნაძირალა და არაკაცი იყოს, ხვდებით? ადამიანი იმითი კი არ უნდა შეფასდეს, ვინ რას იტყვის, არამედ რა საქმე გააკეთა. თორე მე ჩვენ ვიცით საქმემან გამოგაჩინოს. ხო, იმიტომ რომ შეიძლება ისეთი ბრტყელი სიტყვები თქვა, ორატორული ნიჭით იყო დაჯილდოვებული, რომ მოხიბლო ადამიანი და სინამდვილეში იყო კურდღელი, შიშარა, ნაძირალა, არაკაცი. კი ბატონო. კი ბატონო. და ბოდიში და არ ვიცი, ყოვლად გათახსირებული პიროვნება. ეს უკვე მოსახლეობამ უნდა განსაჯოს, იმიტომ რომ მე რატო უნდა შევაფასო ადამიანი მაგ კუთხით, ხო? თქვენ უნდა განსაჯოთ ეს. და ამიტომ არც ის არის რომ ტელევიზორში ვინც ახლა ვითომ ჩანს ის აუცილებლად უნდა იყოს სიტყვაზე. არა, აქ უნდა იყოს ადამიანი, უნდა შეფასდეს საქმეებით. საქმენმა შენმან გამოგაჩინოსო, ანუ შენ საქმე უნდა გააკეთო ამ ქვეყანაზე, თორე დღეს უკვე აი დავიღალე, ჩართავ ეხა Facebook, ჩართავ. ბიჭო, რით ვეღარ დაიღალავ, ფიქრობ ეს ხალხი. ყველა დღეს 3 საათი ეხა მე მაგალითად ხო, უბრალოდ ეს გადაცემა მაქვს, ესეთი და უნდა ვიждდი აქტორე ნეტა ითი მოვიდოდეს ის დრო რომ აი ამ გადაცემასში მე არ ვიждდები, იმიტომ რომ დიდად არ მსიამოვნებ სიმართლე რო გითხრა, იმიტომ რომ უბრალოდ მედია როა ჩახურული, მე აქ თქვენ სტუმრებთან ერთად ინფორმაციებს გაძლევთ იმას, რასაც ხვები ვერ გაძლევენ, გესმით? ამ რუსულ-ქართულ ურთიერთობების თემაზე, სხვადასხვა მიმართულებით, ასევე რომელიც სხვა იმებში არ შუქდება, სხვა ტელევიზიებში ერიდებიან იარლიკებს რაღაცა გარკვეულ. ამიტომ საუბრობ ამაზე, დაждდება სტალინი რომ ამდენჯერ გამოსულიყო შეზიზდებოდა ხალხ სტალინი. შეიძლება დღე და ღამე ტელევიზორში იქნე თან პოლიტიკოსი. პოლიტიკოს რა უნდა ყოველდღე გადაცემაში მაინტერესებს. პოლიტიკოსმა უნდა გეთანხმები. იმიტომ რომ პოლიტიკოსი ზოგჯერ ხალხსაც უნდა მოანატრო თავი. დაждდებიან ესე იგი 3 საათი. და ლაპარაკობენ, მე ფული ჩამირიცხე, რაში ჩაგირიცხო ფული, მარტო ლაპარაკში კაცო. ადექი რაღაცა, აი ხა თვითმმართველობის არჩევნებია. ქალაქი შეჭამეს აი მიუსაფარ ზაღლება. ყოველი მესამე დაკპენილია, გუშინაც საუბრობდით და მოხდა სხვა კუთხით ლაპარაკობა. ხო შეიძლება ამაზე ვიღაცამ იზრუნოს, რაღაცა გააკეთოს. მაგალითად ინფრასტრუქტურა, მაგალითად ტრანსპორტი, არის 1000 თემები, ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. არჩევნებში ისეთი განცხადებებს აკეთებენ, თითქოს ეს ეხლა თვითმმართველობის არჩევნები კი არა, ახლა ომი იწყებოდეს, ხვდები? მე დავიბრუნებ იმას, რას დაიბრუნებ, თვითმმართველობის არჩევნებია, კაცო, გავიწდება, დებილი გონი. აქ უნდა ადგილობრივი პრობლემები და ადგილობრივი პრობლემები, აი მაგალითად იგივე ის რომ რაღაცა სკვერების თემა, შიდა სკვერები. უამრავი თემა. მაგალითად აი სიტყვაზე, ეხლა თქვენ ხართ ყოფილი პოლიციელი, ხო? ესეც თვითმმართველობის თემას ეხება. ადრე კაცო, ეხლა ჩვენ კი დავცინივთ ამ კომუნისტებს და რაღაცა ყველაფერი ცუდი მიგვაჩნია. იყო უნის ინსპექტორების სისტემა. დღეს თუ რაღაცა ხდება კრიმინალი, ეს ხდება იმიტომ რომ არ ხდება მისი პრევენცია. და უბნის ინსპექტორი არის ის ადამიანი, რომელიც საშუალებითაც პრევენციული ზომები ტარდებოდა. იქ იმან იცოდა, ვინ იყო რაღაც გარკვეული მიდრეკილი ცუდ საქმეებზე, ვინ. ანუ ის უკვე ახშობდა წინასწარვე ამას, ვინმე თუ იყო უკვე რომ არ განვითარებულიყო დანაშაული. მოდით რა 1000-ჯერ რაღაცა სხვათა შორის გომელაური რო იყო მინისტრი, მან თქვა რომ ჩვენო უნდა ავიყვანოთო მარწესრიგის ოფიცრებიო. მაგრამ მე არ ვიცი ხა, მე მაგალითად ეხა ჩემი უბნის მარწესრიგის ოფიცერს არ ვიცნობ. თქვენ იცნობთ? არა, მე ხო და რა ვიცი რა მარწესრიგის ოფიცრები აიყვანესავით. მე მინდა აი ამ მინის მივმართო, რომელმაც სხვათა შორის დაიწყო კარგად ბევრი ისინი დანაშაულებები გაიხსნა, ბრძოლა დაიწყო ნარკოტიკების წინააღმდეგ და რა ვიცი ამ ნარკომანიას ძალიან მასკრა. მოდი რა გავაკეთოთ ის რომ ბიჭო ყარს მთელი ქუჩები პლანის სუნათ რა გაივლი ქუჩა ჩაცოცხული ისინი რაღაცა ყველა თითეულმა ესე იგი მოსახლემ უნდა იცოდეს ვინ არის მისი უბნის ავამოქმედოს ეს სისტემა. აი ეს უნდა დაყენდეს ესეც თვითმმართველობის ბატონ ნიკოლოზ წერტილ მძიმეში გეთანხმებით რა. იმიტომ რომ ჯერ ხალხიც დასაქმდება, მე ამ ადამიანიც ამოისუნთქებს, იმიტომ რომ იცის რომ მას ყავს აი ეს კუკარაჩები გჭირდება ჩვენ კარგი გაგებით. კი ბატონო, კარგი გაგებით კუკარაჩები. ის კი არა რომ პოლიციელი ჟანდარმი იყოს, უნდა იყოს მეგობარი. რა თქმა უნდა. უნდა იყოს იმ ხალხის ისა და მოსახლეობა. მოდი რა მინდა მივმართო შინაგან საქმე და სამი. მოდი რა ქმედოთ ეს არა, გინა კუკარაჩა და არ ქვით და გინა ბოდიში და მარწესრიგის ოფიცერი და გინა რაც გინათ შერიფი და არ ქვით თუ გინდა რა. კი ბატონო, არა. ხო არის ყველაფერი ამერიკულს რო იღებენ.
აი ეს ველოდები ყოველთვის რომ აი რაღაცა ამ კუთხით გადაიგე, იმიტომ რომ ბატონ ნიკოლოზ, აი ვერ წარმოიდგენ, ჩემსას ლაპარაკობ. ბიჭო, არ შეიძლება რა ყველა უბანში ზიან ეს. ეხლა მე პრაქტიკოსი, მე ეს გამოცდილი მაქვს ჩემს მეც იგივე. არა, ხო, მაგრამ აი უყურეთ ეხლა მაგალითად, როდესაც ახალგაზრდა ოპერატიული თანამშრომელი რო ვიყავი და ვაკეში მუშაობდი, მე ოპერატიულ მომსახურეობას უკეთებდი ყიფშიძის ქუჩას, ატენის ქუჩას და სიმონ ჩიქოვანის ქუჩას, დოლიძეს. მიუხედავად იმისა, რომ დოლიძე ეკუთვნოდა საბურთალოს რაიონს, ოპერატიული მომსახურეობა იყო ვაკის რაიონზე, იყო რა, ნუ ესე იყო, რატომღაც გადანა. მორიგე მეძახ, გვასალია, ყიფშიძეზე ბინის კურდობა. აბა გავედი ახლა ბინის კურდობაზე, მთელი გულით ჩავერთე, იქ რაც საჭიროა, შემთხვევის ადგილის დათვალიერების ოქმი, ექსპერტების გამოძა ყველაფერი და მეზობლების გამოკითხვა, ვინმე ხო არ დაგინახე რაღაც. არ გავიდა, აი არ მივედი, შუა გზაში მირეკავს მორიგე, ყაჩაღობა ატენის ქუჩას. გავიქეცი ახლა იქა. მოკლედ მე რისი თქმა მინდა რა. ოპერატიულ თანამშრომელს აი ეს ზონალური მომსახურეობა ეს უნდა იყოს უბნის ინსპექტორის. აი თქვენ როგორც ბრძანებთ რა. მაგრამ ოპერატიულ სამსახურს იმას რასაც სისხლის სამძებრო ქვია ხო? ეს უნდა იყოს ხაზობრივი და დანაშაულების სახეობების მიხედვით. რომ იმას საშუალე და საერთო კოორდინაციას უნდა აკეთებდეს სამძებროს უფროსი. მე ესე მიმაჩნია და უნდა ამოქმედდეს აგრეთვე უბნის ინსპექტორის იმაზე სრულად გეთანხმებით. ასევე უნდა ამოქმედდეს, მე ვფიქრობ, აი ახლა ამ ხანაგობის თავმჯდომარეები უნდა მიეცეთ კვლავაც რაღაცა ორი კაპიკი, რომ აი იზრუნონ მაგალითად იგივე კორპუსებში, რომ რაღაცა ჩაიბასქნილია სიტუაცია, იქ რაღაცა დაბინძურებულია, რაღაცა გასაკეთებელია. რაღაცა ეხა ტყილა არავინ არ ირბენს რაღაცა თავისი კორპუსის პრობლემების გამო. რატო უნდა ირბინოს ტყილა ხო? დაუნიშნოთ რაღაცა პატარა ხელფასები, რაღაცა ამ კუთხით ვიუსაფარი ძაღლების თემა ყოველი ამდენი პარკები კეთდება და ხალხი პარკებში ვერ შედის, იმიტომ რომ მე ყოველი მესამე დაკმე. აი ამ თემებზე არავინ არ ლაპარაკობს. იქ რაღაცა კიდე საზოგადოებრივი ტრანსპორტის თემა არის კიდე რომ მაგალითად არის აგრეთვე გადაადგილებები, მაგალითად ქუჩები არის სხვადასხვაგვარად გადასაკეთებელი, სადაც სამხრივად შეიძლება მოძრაობა, იქ უნდა იყოს სამხრივად, იმიტომ რომ იჭედება ტრანსპორტი. მე პარკინგის თემაც კიდე რომ მაგალითად ეხა მივალ სახში მანქანას ვერ ვაყენებ, იმიტომ რომ არა რაღაცა უნდა მოხდეს, კაცო, რომ კორპუსები და პარკინგი არ არის. აი ეს უნდა მოგვარდეს. ეს თბილის კი არ ეხება მარტო, კაცო, ყველა ქალაქს ეხება. ბათუმში როჭახვალ კატასტროფა არის. ვიღაცას გონია ამ პრობლემებზე, რომ ქალაქში ბევრი რამე გაკეთდა, თბილისში მე მთლიანად საქართველოზე ვლაპარაკობ. ხო და აი ამაზე კი არ ლაპარაკობენ. ლაპარაკობენ, გამოვლენ იქა ნაპოლეონივი დაჯდებიან, ამ ქუდს დაიხურავენ და თითქოს ესე იგი ის ფილმი ხო ჭიტის რაკია. აგერ არის გიტლერი, აგერ ვარ მე და ესე იგი ნაცარში ქეკავენ იმას რაკია. გათავებულია გიტლერის ამბავი და ესე იგი ტრამპი საკი ციხილავე თვითმმართველობის არჩევნები. რა შუაშია ტრამპი და რა შუაშია პუტინი თვითმმართველობის არჩევნები. აბა გონია ჩვენ ეხა სულელები ვარ და ვერ ხვდებით რა და მაგრამ ზოგს კი ასულელებენ პრინციპში და რა გინდა რო ქნა. ხო, ნუ რა ვიცი, უნდა აი ძირფესვიანად უნდა შეიცვალოს. კი, რა თქმა უნდა, ბევრი რამე გაკეთდა. მე კიდევ და კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გავუსვა და ყოველთვის ვიტყვი იმას, რომ საოცრად გალამაზდა თბილისი და ხანდახან სულ იმას ვიძახი ალბათ იოსებ გრიშაშვილი მეთქი იმაში ტრიალებს საფლავში და იძახის ხომ ვიძახდი საქართველოს ბაჯაღლოა ოქროსი და თბილისში ჩასმული ბადახშიო რა და ნამდვილად დღეს ჩვენი თბილისი გავს ნამდვილად აი ესეთ ლამაზ ქალაქს და გავს კი არა არის ესეთი ლამაზი ქალაქი და სუფთა ქალაქი და მით უმეტეს ეს კუნძულოვანი აი ეს კუნძულები რო გაკეთდა რა სადაც გამწვანება არის წვანე კუნძულები რო გაკეთდა ამ სავალ გზებზე მე პირადად ძალიან მომწონს მაგრამ ამავე დროს არის უამრავი პრობლემები რომელზეც უნდა ყველამ ჩვენ ვისაც გული შეგვტირა და როგორც ბატონმა ნიკოლოზმა ბრძანა მარტო თბილისი არ არის აქ საუბარი. აქ არის მთლიანად მთელ საქართველოზე საუბარი. აი თუნდაც რაც ბატონმა ნიკოლოზმა ეს ცნობილი პრობლემაა, კაცო,
აი ამ რა ქვია პარკინგის ამბავი, არ ვიცი რა, როგორ უნდა მოგვარდეს, ან ორ სართულია, ხანდახან ვფიქრობ, აი ისე რომ გაკეთდეს, რომ ორი სართული იყოს, რომ აი იქაც რა ვიცი, არ ვიცი, ამას სპეციალისტი ჭირდება, ინჟინერი ჭირდება. აი მეცისქვეშა, მაგას ვიძახი ორი სართული. ხო, იმიტომ რომ კაცო, ეხლა მე მივლენ დააჯარიმე. ვინ სუხარია ტროტუარზე მანქანის აყვანა? ან ვის სუხარია ბოდიში და იქ დაყედება მანქანის? ეს ეხლა რა ვერ გავ გიჟი ხარ, ადგილი იყოს და ადგილზე შენ არ არის ადგილი საწახვიდე. კი ბატონო. აი ეს პრობლემები უნდა გადაწყდეს და მე მგონი რომ აი ამაზე უნდა ვიმუშაო. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ბატონო გიორგი, ბატონი გიორგი ვასალე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და მე მინდა ამით დაგემშვიდობოთ ზვიფოს ტელემაყურებლებო და ტრადიციულად 9 საათზე შევხვდებით, ხვალაც კარგად ვწანდებოდეთ.